მე ვარ გაბრიელ ზოიძე, 7 წლის. ვსწავლობ მე-16 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეობაა ფეხბურთი და წიგნის წაკითხვა. უფრო, რა თქმა უნდა, მიყვარს ფეხბურთის თამაში. უკვე ოთხი წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. ჩემი წყველია ვასო ვასწავლებელი. ძალიან მხიარულია და მეგობრული. მე ვთამაშობ მარჯვნივ შეტევაში. ძალიან მიყვარს გოლების გატანა. ჩემ კარიერაში გატანილი მაქვს ოთხი გოლი. ერთი გოლი გამოვიდა ყველაზე ლამაზი. პასი მომცეს და ახლოდან დავარტყი, მაგრამ მე ყველაზე კარგად გამომდის მატაობა. მატაობა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის ხვიჩა კვარა. საყვარელი გუნდია ბარსელონა. მე მინდა საქართველოს ნაკრებში ვითამაშო. ალბათ ვითამაშებ 7 ნომრით. სახლში მაქვს ორი ბურთი. კიდე მჭირდება 40 ბურთი. რაც მინდა და კარგი ფეხბურთელი გავხდე. მე მინდა გამოვიდე ფეხბურთი. თუ ფეხბურთელი ვერ გავხდები, მაშინ მხატვარი გავხდები. ხატვა ვიცი, ჩემით ვისწავლე. მე მიყვარს სახლის დახატვა. ჯერ სამკუთხედს უკეთებ სახლს, ჯერ ამას უკეთებ, მერე ჯერ ამას, მერე ფანჯრებს და მერე ბალახებს და მერე ჩემ დედას და მამას და ბაბუს. ჩემი საყვარელი ფერია ლურჯი. არ მიყვარს შავი, იმიტომ რომ ცუდი ფერია. ყველაზე ძნელია ძაღლის დახატვა. ადვილია ადამიანის დახატვა. მე ყველაზე კარგად ვხატავ დედიკოს და მამიკოს. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. მყავს კარგი მეგობრები, კარგი მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია დათო. ყველაზე წკვიანია ილია. ყველაზე მშვიდია ალექსი. მე ვარ ყველაზე სიმპათიური. სიყვარული მეყვარება ერთ წელში. ექნება შავი თმა და გრძელი თმა. მე რო ცოლს მოვიყვან, ვიქნები 53 წლის. მეყველება ორი შვილი, ბიჭი და გოგო. დავარქმევ გაბის და ბაბის. ჩემ ცოლს დავარქმევ ნინოს. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ნინო მალაზონია. ლამაზია, მხიარულია და ზოგჯერ ყვირის. ახლა მინდა ვიყო 8 წლის. იმიტომ რომ PlayStation ჩუქნია. ჩემი დედიკო და მამიკო ამერიკაში არიან, ძალიან მენატრებიან. ჩემი და 6 წლისაა და ჰქვია ბარბარე ზოიძე. ისაა ლამაზი და პრანჭია გოგო. კაბა რო აცვიავს სულ ტრიალებს. ბარბარე გაიზრდება გამოვა ექიმი. მე ძალიან მიყვარს კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ასევე მიყვარს ფილმების ყურება. საყვარელი ფილმია ცერქლი ბავშვი. ჩემი დაა ცერქლი. თელქობს თხა. ჯადოსნური ოჯახი რომ მქონდეს, ვიყიდი დიდ ბინას. კიდევ ჩამოვიყვან ჩემს მშობლებს და სულ ერთად ვიქნებით. წინა ბავშვმა კითხვა დამიტოვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილია ილია საითაძე. ის არის ჩემი კლასელი. შემდეგ მონაწილეს უტოვებ კითხვას. რა უნდა რომ აჩუქონ? მე მინდა მაჩუქონ ტორტი და სათამაშო. მანქანა. ბედნიერება არის დედიკოს და მამიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.